გააქვს ამბიცია გახდე ჟურნალისტი. ისწავლო კამერასთან მუშაობა. ჩვენ დაგეხმარებით გახდე პროფესიონალი. დარეკეთ ახლავე ეკრანზე მითითებულ ნომერზე. ის ქეჩაპში საერთნაბის როს უამრავ საინტერესო და ლამაზ სანახაობას გადავაწყდი. ჰოლივუდის იმიტაცია, ასე დავარქვით პალმებით გარშემორტყმულ ქუჩას, რომელმაც პირველივე დანახვაზე თვალი მოგჭრა. მთელი ბავშვობა ვოცნებობდი, რომ ჰოლივუდში აღმოჩენილიყავი და ასეთი პალმებით გარშემორტყმულ ქუჩაში გამევლო. დღეს ვფიქრობ, რომ ეს ოცნება ნაწილობრივ ავისრულე. ნებისმიერი ტურისტისთვის ეს ადგილი იგივე შთაბეჭდილებებს ტოვებს. ტელევიზია ინკოგნიტო გამშთობება თელავივიდან, პატარა ჰოლივუდიდან და შეგხვდებით ძალიან მალე.